მთავარი სიახლეებით პირდაპირ ეთერშია საინფორმაციო გამოშვება კურსორი. ასათიანის ქუჩაზე მცხოვრებმა ნელი ფიფაიშვილმა სატელეფონო ზარის მეშვეობით შეიტყო, რომ მისი პატიმარიშვილის სიცოცხლეს საფრთხე ემუქრება. Პატიმრის ოჯახს და ახლობლებს ამ ეტაპზე სხვა დამატებითი ინფორმაცია არ გააჩნიათ. იციან მხოლოდ, რომ გლდანის მერვე საპყრობილეში დღეს ინციდენტი მოხდა, რის გამოც გიორგი ფიფაიშვილი ოჯახის წევრების თქმით ციხის საავადმყოფოში იმყოფება. პატიმრის ოჯახი ადამიანის უფლებათა დამცველებს დახმარებას თხოვს. Chemi Georgi ratom are kasmet kida kalbatono mo itminto jere chaitere to numere bio ta mere getuto qola perso ta chamatseria sami numeri ert-erti ariso ekabeseliasio ta akhla yo da ukavshirdit o ekabeselias televizia iqvanoso da mivideso im saprofileshi movideso akaneo rai ra xteba metki da rao da bichebio qelgamochilebi gdiano akaneo da me greve gavitishe da tsudad Kalkis Meris Gans had a bit pot ship, or this territory as a Samagrelus Kuchas, a methanolis, Gadas at Urti Terminalism, Shenablo Bashecherda. Sam Shenable Sam Shops, Ik Kartul, Azerbaijanuli Company, Poti Terminal Holding Giazan Webs. Sam Shops, Gasak Zelabot, Agnishuli Company, Neighbor to us, Maschem the Kmi Rebstrats, Adilobru Helis of Lebas, Garamus, Datsi Samminister, then Ecologur Daspnas Tarudgens. Methanolis Gadas at Urti Terminalis, Mim de Barri, Territorias, Hats Horribly Zoni Status Satarebs. The Company's Armor Madgen Levi Kalkis. Mers Shefnen, Companies Mkhridar Mimtinariobs, Shesabamisi Dokumentatsiis Momzadeba. Დავამშვიდო ამ მეთანოლ თან დაკავშირებით სანამ არ იქნება გარემოს დაცვიდან ეკოლოგიური სამსახურებიდან წარმოდგენილი ასკნა თუ რამდენად უსაფრთხოს წარმოადგენს ჩვენი მოსახლეობისთვის მანამ ჩვენ პირადად ვაძლევთ ხალხს პირობას რომ ამ ნებართვას არანაირად არ გავცენ. ყველა ამ საკითხებზე მიმდინარეობს ჯელობა, დოკუმენტების მომზადება და გარემოს დაცვის სამინისტროსთან შეთანხმება. Არის საკმაოდ გრძელი პროცესი, რომელიც გასტანს რამდენიმე თვეს და რომელიც შედეგადაც შემდეგ უკვე პროექტი როდესაც შეთანხმდება, ამის შემდეგ საუბარი იქნება იმაზე, რომ მომავალში აღნიშნული ობიექტი ბოლოს და ბოლოს შევა ექსპლუატაციაში. Დღეს ფოც იაპონიის ელჩის მოვალეობის შემსრულებელი ჰიროკი ტოკუნაგა სტუმრობდა. იგი ქალაქის მერს შეხვდა, შეხვედრა გაცნობითი ხასიათის იყო. იაპონიის საელჩოს მიერ ისევე როგორც საქართველოში ფოცშიც რამდენიმე პროექტი უკვე განხორციელდა. 1998 წლიდან საქართველოში განხორციელდა 30 მეტი პროექტი, 12 მილიონ დოლარზე მეტი დაიხარჯა ამ პროექტის განხორციელებისთვის და სამი პროექტი განხორციელდა ქალაქ ფოთში. ეს იყო გაცნობითი ხასიათის შეხვედრა და ჩვენ იმით ვიტოვებთ, რომ მომავალშიც ვითანამშრომლებთ. იაპონიის საელჩომ განახორციელა სამი პროექტი, რომელიც ითვალისწინებს ბაღაბაღების რეაბილიტაციას. Saremoto Samushevi Chatarebas, Chen Ramodinim Celia of Tanam Shulot, Japanese Alchostan, Risusas Uhtit Madlubas, Pirada, Japanese Elsta, Japanese Alchos. Potis Mehute Sajaro Scholarship, intellectual Tamashevis Kavireoli, with Martuali Kalak Potis Meris Taze Dites on. Concursi Rasa, Rodi Santur, Chatar Deba, that Fisbulum de Kakzel Deba. Პროექტი მერის მხარდაჭერით ხორციელდება. მასში 12 სკოლის გუნდი მონაწილეობს. ფინალი 22 მარტს გაიმართება. გამარჯვებული გუნდი საქართველოს ჩემპიონატში მიიღებს მონაწილეობას, რომელსაც ზაფხულში თბილისი უმასპინძლებს. Დღეს არის პირველი თამაში რასად როდის, შემდეგი ტურები იქნება ერუდიტ სექსტეტი და ბრეინ რინგი. Პროექტი ძალიან კარგია, ამოწყება თვითონ დასაფასებელია რა თქმა უნდა და იმიტომ მონაწილეობ, რომ საინტერესოა ნამდვილად პროცესი თვითონ მუშაობის გუნდთან ერთად, კონკურენცია ძალიან საკმაოდ მაღალია და ყოველფერი რა თქმა უნდა. საკმაოდ დიდი კონკურენცია, ჩვენს გუნდს 7 ქულა აქვს, იმედი გვაქვს რომ გავიმარჯვებთ. საკმაოდ საინტერესო შეკითხვებია, ძირითადად მიზნად ისახავს ჩვენი ერუდიციის და ინტელექტის შემოწმებას. Კრივში 49 კილოგრამ წონით კატეგორიაში დავით ნანავამ და 56 კილოგრამ წონით კატეგორიაში გიორგი გოგატიშვილმა ბრინჯაოს მედლები მოიპოვეს. საერთაშორისო ტურნირს სახელწოდებით აბრეშუმის გზას ბაქო მასპინძლობდა. ჩემპიონატში 200-მდე მოკრივა იღებდა მონაწილეობას. საქართველოდან ბაქოში 10 სპორტსმენი გაემგზავრა. დღეს კრივის სკოლის ადმინისტრაციას და მოკრივეებს ქალაქის მერი შეხვდა და წარმატება მიულოცა. საპრიზო ადგილზე გასულები ახლა ევროპის ჩემპიონატის ემზადებიან, რომელსაც მაისში ბულგარეთის ქალაქი მინსკი უმასპინძლებს. ჩავატარე ორი ბრძოლა
პირველი მოუგე აზერბაიჯანელს, დავამარცხე 24-9, მეორე ბრძოლა ჩავატარე კაზახსტანელთან და მოუგე 24-17. Ну, რა ვიცი, ძალიან ძლიერი მოწინააღმდეგები იყო და გავიმარჯვე ორივე ბრძოლაში და ავიღე მესამე ადგილი. ეხლა მზადებით სასასულად უკრაინაში, სადაც ჩავატარებ იქაც ბრძოლას, ტურნირი გვაქვს და შემდეგ მზადებით ევროპისთვის, რომელიც ჩატარდება მაისის თვეში. ჩვენი შედეგები ჯერჯერობით კონკურენტები ვარ და იმედია გაუმჯობესებ და ევროპაზე კარგ შედეგს ვაჩვენებთ. მინდა მათ მადლობა გადაუხადო ამ თავდადებისთვის, რომელიც მათ განახორციელეს ასევე დღეს ჩვენი სპორტსმენები გაემგზავრნენ ქალაქ ქუთაისში, რათა მონაწილეობა მიიღონ საქართველოს ჩემპიონატის მონაწილეობისთვის. დღეისათვის სულ ეს იყო მეცხრე ტალღის საინფორმაციო სამსახური. ხვალამდე გემშვიდობებათ. მშვიდობიან ღამეს გისურვებთ. ნახვამდის.